სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. ოსტინს მიყავს, ჯასტინ ოსტინ დანკენს მიყავს ეს ინტერვიუ და ის უსვამს კითხვებს, რომლებიც მოწერილია ბავშვებისაგან. ეს კონკრეტული ბავშვისგან არის ძალიან პატარა ტიტე. პატარა ბიჭის სახელად ტიტე სვამს. რატომ არ შემიძლია სამოთხეში ფულის ან წიგნების წაღება? და ჯონ მაკარტური პასუხობს: კეთილი ტიტე, რადგან არაფერია საყიდელი, ყველაფერი შენ გეკუთვნის და არაფერია წასაკითხი, რადგან ყველაფერი შენ იცი. ამინ, ამინ, ოსტინი ამბობს. ეს შესანიშნავი პასუხია. ასე რომ ეს არის მოკლე პასუხი ამ კითხვაზე.